მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის რიგით მეექვსე ღამე და ეს არის ერთხელ ფერმაში. სანამ ვიდეოს დავიწყებდე, იქამდე გთხოვთ, რომ არხი გამოიწეროთ, ვიდეო დალაიქოთ და დატოვეთ, მეგობრებო, კომენტარი. გათენდა. დღეს რაღაც საქმეები მაქვს. მეზობელმა მთხოვა, რომ რაღაცა გამეკეთებინა მისთვის. დღეს აქედან მიდის და უნდა, რომ მისი ფერმა მივხედო დღეს, უბრალოდ მის ფერმას მივხედო. იმედია გამომივა. თხოვა და რავი, ფულსაც მოგცემ და მე ვუთხარი, ფული არ მინდა, მეთქი, რაშია ფული საქმე, ვაფშე ფულში არა მეთქი, რა საქმე. და მადლობა მითხრა და ეხლა მივალ და რა შეება. მოვიკითხავ, აბა, რაც აკეთებს. უნდა გამაცნოს, აბა, ეს სიტუაცია როგორი იქნება. აქ არსად ხეები არა გარდა ამებისა, იმიტომ რომ მეზობელმა იშოვა ეს ხეები. და ცხოველების კიდო იყიდა და გაზარდა. საინტერესო არა? წავედი აბა მეზობელთან, რა ჩალიჩობს. წავედი აბა, წავედი. აქ მეზობელი სადაა, კაცო? სად არის და ეს მეზობელი? არა და ხომ მითხრა, სახლში ვიქნები. უი, აგერ ყოფილა. გამარჯობა, მეზობელო. დღეს მიდიხარ, ხო? კი, დღეს მივდივარ. მაგრამ საჭმელი ცხოველების სკივში მიდებს. ხო და მიხედე რა. ოღონდ იცოდე, კარტოფილი არ მაქვს, რომ მივცე ღორებისთვის, არც კარტოფილის საჭმელი მაქვს. უბრალოდ ღორებისთვის კარტოფილის საჭმელი არ მაქვს და ქათმებისთვის არ მაქვს რა საჭმელი, მარტო ხორბალია, მაგრამ სხვა არის ძროხა და ცხენისთვის რა. აბა შენ იცი, მე წავალ მაშინ მე. და ერთი დღით არ მოვალ. მედი აბა, შენ იცი. დაისვენე და მადლობა კიდევ დახმარებისთვის, კვირთში რომ მიდგახარ. არა ბიჭო, რას მადლობა მეღადავები, ისედაც ორნი ვართ ეხლა აქ, აი ორნი ვართ და კვერჩი დგომა იქეთური აქეთური, რა პრობლემაა, ძმა. გაიხარე, ბრატ, ამ სიტყვებისთვის. ხო იცი თუ რამე, მეც აქა ვარ და კვერჩი დაგიდგები რა, მიგული. არა ბრატ, კაი აბა, შენ იცი. კაი ბრატ, აბა შენ იცი. იცოდე, რა მაინტერესებს და ცოტა ხანში 1-2 საათში მე წასული ვიქნები და ცხოველებზე შენი მიხედე. კაი ძმა. წავედი. ესე იგი ცხოველებს საჭმელი დავაჭამ. წყლის მოპოვებაც კიდევ აქ რთულია და მეზობელს დააქ რა წყალი, ხო ხვდები. ცოტა რთული საქმეა, მე თუ მკითხავ. ე ჩემი ჩახრაბნილი სახლი. კარგი, ცოტა დავისვენებ, სანამ მეზობელი წავა და მერე წავალ და მივხედავ რა ცხოველებს. კაი, დავიჯინებ აბა. ოი, ღამდება, ოი, ცხოველებს საჭმელი უნდა ვაჭამო. კარგი, წავედი. ის უკვე მგონი წასულია. კაი, აბა წავედით. მგონი დამაგვიანდა, კაი, არა უშავს. საჭმელი მაქვს. შევედით. What? ეს რა ჯანდაბაა? მოიცა, თვალები უნდა გავისრის რო. მოიცადე, რაღაცა იქეთ აღარ იქნება, აღარ ვიცი რო აღარ დახვდა, უბრალოდ მე მელანდება რა. მოიცადე. მე მელანდება უეჭველი. კარგი. ვიცი რომ უბრალოდ მე მელანდება, ვიცი რომ უბრალოდ მე მელანდება. კი, მაგრამ რა ჯანდაბა ხდება? ყველა ცხოველები გარეთა, აუ, რა ხდება, კი, მაგრამ რა აქედან როგორ გავიდნენ? მერთო, ძროხი, ქათმე, ხო და დედა, ყველა ცხოველი გარეთ გასულია. ეს რა უბედურება? მოიცადე, ესენი, ვაიმე! თურმე საიდან გადმოდიან? რა პასუხი გავცე ეხლა იმ პატრონეს, რომ ეს ცხოველები გარეთ გამექცნენ, რა გავაკეთო? კარგი, ეხლა ყველა უნდა შევკრიბო, მაგრამ ღორზე რა გავქნა, არც კი ვიცი. მეთქე შენ, მოდით. აი მე კარში ვერ ეტევი არ ბიჭო მეღადა. აუ მეღადავება ეს ხვარი კიდო. ტუ შემოდით. აუ არა ცხენი გაიქცა. მე თო შენ მიშერაობი, მიდი კაია მიდით. მოდი ძროხა, ეხლა მაინც აქედან გადმოდი. მოდი გეხვეწები. პარო. მოდი გეხვეწები, შემოდი. კაი ბიჭი. ძლივს შემოვიყვანე, ეხლა სხვებიც უნდა მოვძებნო. ჯანდაბას ასეთი თავის კივილი თუ იქნებოდა ნახტად არ ვიცოდი. ჯანდაბას ხორი იქა ხორცე რა გავაკეთო. მე თუ ხორცე რა მოვიფიკრო, ვაიმე. რა გორ მოვიქცე. კაი. აა გავიჭედე. სადღაც ბალახი უნდა იყოს ხორცე, მაგრამ ხორცე რა უთხრა რა პასუხი გავცე, ამან დამიტოვა და მე უყურადღებო დავტოვე. ო მიდი, სათესი. ოხ, კარგია, ქათამს მაინც მოვიყვან. რა ჯანდაბა დამემართავა. ჩემი უყურადღებობის ბრალია უოჭველი. ეგ უკვე ნაღდად ვიცი. ერთი ცალი ძროხა გარეთ, კაი, მეღადავები. აუ, ცხვარი კიდე ყოფილი გარეთ. მოდი დღესით მიუხედავ, იმედია ძალიან შორს არ წავლენ. კაი, დავიძინებ. დღორეა ამა დღამე დევნა უკვე თავის ტკივილია. ღმერთო, ეხა მომკლავს. ხვალ იმედი არ დაბრუნდება. დავიძინებ. განთედა როგორც იქნა დილა. კარგი. ეხლა ესენი როგორ ხაცა და დავაბრუნო, მაგრამ ღორზე რა გორ მოვიქცე, არც კი ვიცი. ჯანდაბას ეს უკვე პრობლემა არის. აუ, მეღადავები. კარგი, მოდი სხვარო, შენ მაინც სად მიდიხარ? ნახე რა შორს, აი, ხორბალი მან კარგი, წამოდი, კაი ბიჭი, კაი გოგო. ღორზე როგორ მოვიქცე, არ ვიცი მეგობრებო, არ ვიცი როგორ მოვიქცე ღორზე, როგორ უნდა დავაბრუნო სახლში, არც კი ვიცი. იქნებ საჭმელი მაინც გქონდეს სადმე იმ კაცს კიბრში, ჰა? ისინი უეჭველი უნდა დავაბრუნო, თორე სხვა გზა არ არსებობს. ღმერთო, აქ რა ხდება? ღმერთო, აი ეს თურმე თავის ტკივილი ყოფილა და მე კი ეს არ ვიცოდი. შენ მაინც შემოდი როგორმე. შემოდი, შეუტვინო არსება. შემოდი, შეუტვინო. ყველანი მაღიზიანებთ უკვე. აუ, როგორ დახვეწი ფეხებზე კიდე ვეტყვი თუ რამე. მაღიზიანებთ უკვე. დებილი არსებები. შემოეთრიეთ დროულად. ფეხებზე ვკიდიხართ, რაც გინდა მაგ გიგიხმეთ. წავედი დავიძინებ და დავისვენებ მაინც. ეს დებილი არსებები მართლა. რა ჩლუნგები არიან კი, მაგრამ აქ მაინც დავიძინებ რა ვქნა, უკვე დავიღალ, უკვე ნერვები აღარ მაქვს. ეს სულელი ცხოველები, მეც რა დებილი ვარ. What? ეს ის ბარი ნახე თუ რა იყო? კარები გავაღე თუ არა, ეს რა ჯანდაბა იყო კი მარა. რა იყო ეს? ეს რა იყო მეგობრებო? სისმარი! ეს რა ჯანდაბა ხდება? ეს რა ხდება ბიჭო? ჰე. What? უნდა მოკვდე. არა, ხო არ მოკლა, მე არაფერს არ დამიშავებია, მე არაფერი არ დამიშავებია. შენ დააშავე. მე გამიქცეთ. შენ ვერ გადარჩები. მერტო ეს რა ჯანდაბა კი მარა. ეს რა მონსტრები არიან? ნუ თუ ამ კაცს მონსტრები ყავს გაშენებული. ღმერთო ეს რა უფედურება? ეს რა ჯანდაბა ხდება კი მარა. არა, როგორ ღას თავს უნდა უშველო. მე კეთი გიჟობა მეჯერცე, ცხოვრებაში არ მიახია. დროზე. მე თუ ყველანი დავხოცო. ჩემი ხმალი. ჰი, აუ, უწავ. რა ჯანტაბა ხდება კი, მაგრამ ისე მაინტერესებს ესენი რას აკეთებენ? ნუ თუ აქედან რო უთვალთვალო, რამე გამოვა? არ მინდა რომ ჩემი მეზობელი საფრთხეში ჩავარდეს. ამას მე არ დავუშვებ. ამას მე არ დავუშვებ. აუ. მოკვდი! ოიმე, ამ აღარ არსებობდა ბრძოლა რთულია. ეს რა არსებები არიან კი, მაგრამ რა ჯანტაბა ხდება ბიჭო? გადამიმოყვალ, მაგრამ ეს რა ჯანდაბა? ან ეს სახლში უნდა შევიდე. ეს რა ცხენი ტახტის ბიჭო? What? ვაიმე! ეს რა ჯანდაბა იყო? თუ ცხენი ასე მოჩვენებულად აკეთებს რაღაცებს. რა ჯანდაბა კი, მაგრამ ბიჭო ეს? მოდი, ჯობია ეს ქათმები ავკუწო. სად არის? ნუ დამოკვდე. ვახ, ფეხებზე მკიდია, მე მაინც დაგიჭერ. მოდი აქ. შეგბრა დაგიჭერ. აქ კუწავ ეგრე. ესე იგი გამოდის, რომ ესენი სუსტები არიან. ძალიან კარგი. მაშინ თქვენთან ერთად ბრძოლას დიდი სიამოვნებით. შენც კიდე სუსტი ხარ. აბა რო ეგო. ჩვენ ვერ მოგვერებით. What the fuck? მოდი აბა რა შეგეძლია? რა იყო შეკატამო ბერძნულად? ოი არა, არა მოკლო, არა. უკვე მეორეს მიშდით. დამოკვდეთ. რა იყო? კისერი გამოხატრი, არა ხო და ეგრე. მოემზადეთ, დახოცეთ. არა, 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 უკვე ზედმეტებში გადადიხართ. ვაიმე. ვაიმე. უნდა შევახცე სახლში. მოდი აბა რა შეგიძლია შეცხენო. ცხენო მოდი აბა რა შეგიძლია. მოდი ჰა. მოდი. მოდი აბა აკუტო ბიჭო. ვაიმე შეძლენი რომ მივიდა. ეს რა უბე კი მარა რით ვერ გათენდა რა ჯანდაბა დღეა ეს. ნუ თუ არაფრით ენდება ჯანდაბას. ესენი გარეთ რო გავიდე უეჭველი მომკლავენ. არა რაღაცნაირად უნდა გადავრჩე. კარგი. რამეს მოახერხებ. სად არის დანა კიდევ მიფუჭდება. ხო ის ხენი მოკვდა. რა ხდება ვატყუ ძროხებო. მოდით. უნდა მოკვდე. ოღო ვიცი. ოიმე სად გადავრჩი? ცხოველების გულისთვის შენ უნდა დაისაჯო. ეს რა ჯანდაბა იყო კი მარა. უკვე ნერვეს მიშლით, მაგრამ ესენი მრავლდებიან? უკვე აღარ შემიძლია ამდენ ბრძოლას ვეღარ გადავიტან. თენდება. გადავრჩი. საჭმელიც კიდევ მელევა. კარგი, ამას მაინც დავხოცავ. რა ჯანდაბა ხდება? მიდი გათენდი დროულად. საჭმელი მიმთარდება და ძალაც იმდენი აღარ დამრჩა. ნუ თუ დილამდე ცოცხალი უნდა გადავრჩე. კარგი, აუ არა რისკია. აქ მე ნახტად ვერ მივალ. რა უბედურება. კი მარა რა ჯანდაბა ხარ თქვენ არსებებო. ბიჭო ეს რა იყო ჰე? არ მომეკარო. ან თენდება. მე თუ რა გავაკეთო? რა ემართებათ ბიჭო? რა ხდება? რა ხდება ძმა? მოკვდნენ თო. ესენი კვდება ბიჭო? არა. არა. დღის სინათლე მკლავს. ეს შენი ბრალია. მე რა შუაში ვარ ახლა რო გათენდა. ხორცი მაინც დამრჩა. კი, მაგრამ რა ჯანდაბა ხდება? ვერ გავიგე, რა ჯანდაბა მოხდა, ვერ გავიგე. რა ხდება, მამაო? არ ვიცი. მაგრამ საბოლოოდ ყველაფერი კარგად დასრულდა, მაგრამ ერთი რამ ვიცი, რომ ეს კოშფანი ალბათ არასდროს დამავიწყდება. აქ დამთავრდა მეგობრებო ეს ისტორია და ისტორიის გაგრძელება პატარა შეიძლება ასეც ითქვას. როგორც კი მოვიდა ეს მეზობელი, ბიჭმა უთხრა თუ რა სიტუაციას მოხდა ღამის საათებში, მეზობელი გაოცებული ესმენდა ამ ისტორიას და თვითონაც გაუგნებული იყო თუ რა ჯანდაბა ხდებოდა ერთი სიტყვით. მაგრამ იმ დონემდე მივიდნენ, რომ დაეტოვებინათ ეს ადგილი და წასულიყვნენ სადმე საცხოვრებლად და მეზობელი და ბიჭი ერთად ცხოვრობენ, ერთი სიტყვით გაერთიანდნენ. მოკლედ სულ ეს იყო მეგობრებო ჩვენი დღევანდელი ეპიზოდი ღამის, იმედია მოგეწონათ. გთხოვთ მეგობრებო არხი გამოიწეროთ, ვიდეო დალაიქოთ და დატოვოთ მეგობრებო კომენტარი. ეხლა კი დავიწყოთ. ეხლა კი ნახვამდის.